ორი E55 თემო სანაია და მეორე სახელი და გვარი არ ვიცი. ორივე კომპრესორი. უბრალოდ ერთი მანქანა აღჭურვილია სპორტული საფუძვლით, მეორე კი დგას ჩვეულებრივ საბოლაოზე. შესაბამისად სხვა განსხვავებაც არის ამ მანქანებში. ლოგიკის, მაგრამ და ძალიან ბევრი ალოგიკური რაღაც. ეჯორი უძღვევს. ხო, მაგრამ ჩვეულებრივ სამურაოზე დგას. აჩვენებს 12 და 7. მაგას ეხლა ის რო დავუყარო სლიკი. მაგას სლიკე რო დავუყარო 12 კი აჩვენებს. მოაწევს იქ. წეღან მაგაზე ვიხუმრებ. ჩუმად ნომრებიდან არ უნდა გადაეწყოთ ყველაფერი იმ მანქანაზე და სტეიჯ ორი ექნებოდა სანაიას. პროსტა ის ტიპი არ წამოვიდოდა მაგ დათმობაზე. და ვიშოს მაინც ვიშო და ცეკლაში ჩავდები. 10-დან 2 გრადუსს. არა, ვაფშე არ გვაქვს გრადუსი. 10-დან 2. რა გამოვარდა იქ თემო სანაია წინ. რა გავარდა? რა სტარტი გააკეთა იცი? იმენა ესე გამოვარდა. ხო, სავარაუდოდ თემო მოიგო.